ახლა იგი ტელეფონზე გიდეკავები. გამარჯობათ. პროფესიონალი გამამძიებელი თქვენ გამაიძახეთ? დიახ, მობძანდი გინდათ. მოდი, შვილო, მოდი. ეთერადეით? როგორ ახ? რა მიჭირს, აი ეს გეტყვის, აი. არა, მე კიდე პირადი გრძნობები მაინტერესებს, მზიას ვენაცვალი, აბა. პირადი გრძნობების გარეშე ერთი წუთი არ მაცოცხლოს გამჩენა. ხო. Here we go. როგორ საქმე გაანებე ყაც მოგაცა თავი. მიხოე გაუმარჯო. არა რა გავანებე კაცო. ისიცა და ესეცა. აი ხო ეგენი არ მაინტერესებს კაცო, კასტუმი სად არის? რა თქმა უნდა კასტუმი? შენი კი არა კაცო, კოლას კასტუმი სად არის მეთქი? რა იყო მოგანი უკვე მოგანი და შოკომები დაწყო? მე რებს ლაპარაკობ. ნეტა ერთი რამე ხინკლება მოგერ ვერ არის გაიამბავი ჩვენ თავს. რა ხდება? საერთო ფული აღარ არის თავის ადგილზე, გაიქრაო? ვაიმე დედა! ხო გეუბნებით არა? აი მისაღებულია ეგა და ყველაფერს და ჩემ კოლას დაბრალებს. რანული? ეგრე არ გამოვა, დაიგო. ეგი ამასა კარგათა კვალი აღებული გაიგეშენა და მიხედავ საქმესა. ხო. ხო. ეგ არის. მე ვიცი სადაც იქნება. სად იქნება? სად იქნება? აუ შევირიშულო შენ როგორ გავაკეთე რომ ვიერა. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით კაცო. ძია მიხო. საქმეს ეგრე სჭირდება კაცო. პროფესიონალი ვარ, ეგრე ხო არ არის. ო. ბოდიში რა კიდე გევირთე და. ეხლა შენა ზიას კაფეში თუ აპირებ მუშაობის დაწყებასა. ახ სახლში ძალიანაც ნუ ღარ მაინდომებ. რა თავითო? რათა და აი მე და შენ მაგ ქმარმა რომ ვთქვათ რომ სახლშიო მაინც არაფრის გამკეთებელია და წავიდესო ფულს მაინც შემოიტანს სახლშიო. ხო? მაგაზე კი არ მიფიქრია მე. ნეტა როდის იყო რომ რამეზე გიფიქრია შენა? შენს მაგივრად სულ მე არა ვფიქრობ, ა? დილიდან გინდა რომ ნერვები მამიშალო, რა გინდა, აი რა გინდა? მიდი, შენი ქმარი გააღვიძე. სადილობის დროა და ჯერ ჩვენ არ გვისაუზმია. გაღვიძებულია უკვე, არ გესმის? დილიდან ილოცება უკვე. არი მე თქვენი დედა კი თქვენი ეკრაოტის ქვეშ ვინ შააგდებს ხოლმე აი ამ ტუფს, აჰა. სპეციალურად მიკეთებთ, აი თქვენი დედა ვატირე თქვენი რა. რა არის ქარო რა? გამაგებინე შენა, ერთი ვერ გავიგე, თქვენი პატრონი დედა თქვენი აჰა, ვინ შააგდებს ხოლმე ამას აი შიგნითა ქვეშა, შენ მიკეთებ ამასა. მე დაჯექი კაცო, იგე დაგისხი უკვე ჩაი. დაჯექი და დაჯექი, დავჯექი. ხო და შენ აყრი მაგ ტუფლებს კრაოტის ქვეშა და მე მრეგინე მე მაბრალებ. რა არის ქარო ეს ტაფილო რომ დააქუცმაც, ამოდენა ნაჭერი უნდა ჩაგეტოებინა შიგა. აი. არა, ჯერ შეჯამე ერთი, აბა ერთი. კარგია ხო? კარგია. სალბეტ კი არა გაქვს. აბსურდი არ არის, ეგეთ შესაძლებლობები ქარი უსამსახუროდ იყოს, კაცო. რამე წესზე რესტორან კაფე რო იყო, რამე, აი ხო დაიწყებდი მუშაობას. აბა მე მაგისი ბედი ვინ მამცა? მე თქვენ მონათა ვარ დაბადებული. რატო, კაცო, საუკეთესო ჩიხით მაი აკეთებსო, ეგრეო, იგრეო. ეგრე მზია რო გაიზაღის და თანა ჩუმად რო შემოუთავაზიება შენ თვითონ სამსახური. ერათ არა, ჰა? აბა რათ არა მოგთქვი? აი შენ აი. მზია მიგითხრა ბიჭო? არ მნიშვნელობა აქ ეხლა მაგრამ. მიხო, გამიშვე? ჰა? რამე რო იყოი? ნუ ეხლა აბა რო მოგითხრა, მარასმის. გაგიშვებ, შენ რა სიტყვი, შაქარდი? გაუშვათ. აიმე, მადლობა ბიხო, მადლობა, აი ჩემი ოცნება არის ბიჭო ეგ არა? მე გმაწუხებს რომ აი ეს კაფე აი ქალაქში რო არის და აქ რო არ არის. აიმე, ნეტა იშენა რა, ნეტა იშენა. ზოგსაც საერთოდ ცოლი იტალიაში ყა და სიდედრები უვლიან და ზოგს კიდე საერთოდ არ აყავს სიდედრი. იგი მე ვინ მაქვს მაგიბედი? მე მოული ჩემ თავსა. დატოვე ქალო ცოტა რა იყო კაცო. კაი, ნუ კაი ხო იძახე და იმ დღესა 2 კილო შეჭამე. მე რადგები და ამაიდან რა აღარა გვაქვს. დავიღადე კაცო წელი მგივა მე. აიმე. აი როგორ მომჭერი თავი ხალხთან აჰა? რას ლაპარაკობ ხარ? რა ხალხთან მოგჭერი თავი? მე არ მანამდეც ამჭერიდი, მაგრამ ეხლა სახალხო და მომჭერი. არა მიგივა მე ქალო იფული რა საქმე. ბიჭო, მას სად წავიდა აი მოდონა ფული ჰა? მე რა ჩემი ფეხები ვიცი. მეც ეგ არ მაინტერესებს. იქა ჩემი წილიც იყო ხო? ხო და ესე იგი ვიღაცა თქვენგან მაიღო. არა კაცო, არა, არ იკადრებდნენ ეგენი მაგასა. შენ ხო იკადრებდი? შენ ახლა არ გურდბაცაცა. დავიფიცებ თუ გინდა რომ არა მიგია მეთქი ვა. მიდი აბა. ბადრიჯანს სახელი დაადე და იგრე დაიფიცე. ამი მადლგებიცები თუ ემეღოს ის ფული. აჰა, დაისვენე. ხო და უფრო მეტად ახარ აბუეტი ჰა? მაინც აგაბრალებენ ბიჭო და აგეღო მაინცა ჰა? ისე შტერო შენა რა. ვერ ვიზამდი მაგასა, ვერ ვიკადრებდი თორემ იცი რამდენი ფული იყო. სამ პარნიკ ბადრიჯან ვიყიდი და 2000 წაფა ყიყნიკო გამოგვივიდოდა ხო? აი ნიკოლა. აი ახლა რა ვქნათ ჰა? აი მათა როგორ უნდა დააჯერო ბიჭო, შენი აღებული რო არ არის. რას ვიზამ და ვიჯდები აქა, ვითომ არ მოსულ ვარ. როდემდე? როდემდე და იქამდე სანამ აი ფული ვიღაცა სხვას არ აღმოაჩენდება. სხვასა? ეგება მართლა სხვა მაიღო, ჰა, მე რა ვიცი. რანაირათა ბიჭო? შენ არა თქვი კოდი ედო? კოდი კი ედო, მაგრამ 1 2 3 4 5-ა გაარტყამდა ვინმე ვითომა. რამე სხვა ვერ მაიფიქრეთ უფრო რთული. უფრო რთულსაც ჩვენ ვერ ვიმახსოვრებდით მერე და. მიდი მაგიდე და სვატი დავუძახე რა, დავუძახე ამოვიდე, დავიღალე აღარ შემიძლია რა. ვარ, ხო. მიდი. დაურეკე. აჰა. მიდი. ო, იგი არის ხარ. სახლში ხართ? ო, შამო მზია, შამო. გამარჯობა. გამარჯობა. მიდი დაუსხი ჩაი რამე მიატანოს, მიაჭამოს. ხო, შენი თქმა მინდა რა ეხლა სწორე. ო. როგორ ხართ აბა? ეთერა და ით როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ახარ გოგო? არ გამოჩნდა შენი გიჟი ქმარი და თუა? სადასცალია იმას გამოსაჩენა და იმდენს მუშაობს იქა. დასარეკადაც კი ვერ იცლის მაშინ. ო, შვილო. ეხლა ერთი მე დაგიჯერე შენა და მეორე კიდევ შედაგჯერა მაგისი. გააჩერდით ეხლა, გეყოფა, კარგი ეშხამები გამოშვება, კაცო. ადამიანი საქმეზე არის მოსული, იო. ეხლა სამსახური უნდა შეითავაზოს მაროსა. შენ კიდე მაიხედე ეხლა არ გაგიჟდი აქ რა კაია ვი რა კაი რაღაცეები და ეს არ შეგეტყვი გახარება რომ მეტი ხელფასი გამოვძაროთ. სანამ მოვიდოდი ბიჭო, ეგ მაშინ მაინც გეთქვა მაროსთვინა. არის შენ რო აქ შინაური მერე ვარ ჩვენ. დაცავალი რა არის? გისმენთ მიდი აბა. ნუ გეშინია მე ხო უარზე დავდგები. გავფშიკავ ფეხებს, აი როგორც ჩვენმა ვირმა იცის იგრე. ხო, ეხლა ისე ნუიზამ რომ თლად უმუშევარი დარჩე. კარგი, ხო. მაშინ ეხლა გადი გარეთე და შემოსკუპდი თავიდანა. მოჩით ეხლა მაიმუნობასა. ხო, კარგით ეხლა. მოკლედ, ა? მიდი, ჰა. მარო მინდა ჩემს კაფეში შეფმზარეულადა. ლამაზი გარემო. კარგი თანამშრომელი. ნებს მithne, კაცო, ჩვენა ჯამაგირი გვაინტერესებს და მაგითი დაიწყე, კაცო. ხელფასი ხელფასად იქნება და ერთ პორცია ჩიხირთმაზე კიდე ზემოდან 2 ლარი. მაშ. ცოტა 2 ლარი. ცოტაა ხო? ხელფასი ზემოდანა მეთქი. ხო და ცოტა. ნო! მამის მინეთ. მე უქმრო მზია ვარ, უტვინო კი არა ვარ. მე ჩემი პირობები გითხარით. გინდათ, არ გინდათ და ნუ გინდათ. დაიცა ეხლა გენაცვალო ჩემი თავი, მაგარი არ არის. მეც ამარ ჩემი პირობა. რა პირობა, აბა? რა პირობა დაისა? აი დედამუა, რა პირობა დაისა? მიხო ხინკალ გააკეთებ? გავაკეთებ, რატო არ გავაკეთებ რო? ხო და უნდა გამოუშვა ერთ ცალ ხინკალზე ჩემსკენა 10 თეთრი. დავფიქრდები. ხო და ეგე სანამ შენი ფიქრებ მე კიდენა ტელეფონს ვპასუხებ. ვინ არის ჯო რა ჯადაბა უნდა? გაიცა ქალო, ხო ნანულ. აიმე. ხო რა არის, რაშია საქმე? რაცო, მადარი კორა. ამოიდა. მაგას შემოყანის დარჩენილი კარგი. არა შენ არა კაცო, სხვაზე ვიძახი. რა ხდება ჯო? დაიცა, ქემენოდი ამოვალ. მაიცადე. ეხლავე მოვალ მე. ხო, მოგენ. მაიხედი აქეთ, მოგენ. გააქცევაც რო არ იცის წესიერად ამ უბედურმა ამანა. არ გააღო, არ გააღო, ეგენი კაკუნზე ეტყობა საცემად არიან მოსულები. რა არ გააღო, ბიჭო, შენ არ დავარეკედი ამათანა. ხო, მაგრამ ეხლა რავი შამეშინ არ მცემო, რავი არ გამიფინონ. მეტის ღირსი ხარა, ეტყობა მატყუებს შენ და რაღაცასა რა. აი, ხარა შენ აი ხა. როგორ შეხედე შენ? ის უნებუსო კაცი ის ფემინისტი. ეხლა რას გეტყვი შენ აიცი? ეხლა შენი თიტყვი სად არის ეგ მაყუთი თუ დაგაცალოთ კბილები კლოცკოთ. ხო, არა მიგემეთქი კაცო. აი მე კაცო ეგ გული რო ამეღო არა აქ ნახავდით მე ვერ გაჩერებულსა. მაიცა კაცო. ანუ მე რაც დავტოვებდი არა? აი შენ ვარდიმით ქალი დაგიტოვები ეს შემახლა უნებუსო შენ. ხო, ესო, გავიგე მაგრამ ესა კაცო. ამით დატოვება იქნებოდა. მიგრები ჩვენა. წესიერად მოიგეს გაგიფინეთ ჩვენი ქალი ჩემი ვითა. ნუ ზუმ გავგალო ეგრე. ნუ გადაგაკ ეხლა შენ ათემა და ნუ გვაბნევ ბრინჯივითა. ხო. სად არის მეთქი ფული თქვი თორე დაგიშვია ეს კამი. ვაიმე, გეუბნები აი ამი პარნიკი არ მენახოს და გადამწვადი მენახოს თუ არ მენახოს მეთქი გეუბნები. ვაიმე, კოლა, ტყუილ არ დაიფესო იცოდე. ვაიმე, არა მიგია ქალო, არა მიგია მეთქი გეუბნები რა. მოგე. ხო. დაიდე კუძე ხელი. ხო. დაიფიცე ჯერ ამისი. არა, ხო. შენ. არცემი არ ამჩერა. ხო და უნდა დავნაყოთ სხვა გზა არა. მოიწე შამას. ეგრე სად არის? შენ მეცადე ეხლა. ხო. სად არის ეგრე ძმაო? მე ხელი დამედება და ვიღაცას ამ დაგენახავთ მე თქვენა, ხო. მიღო. ვახოს სხვა დაურეკოთ ვახოს, ა? ის მაინც თვალებში ჩამხედავი კაცია, კაი კაცია ეს გამოცდილება და ამას ვერ გამომაბადებს ეს ვერაფერს, აბა? მადი ჯეკი შედაჭკვიანათა. შენ გადარეკე. შენ კიდე მაიტარა მე რომ მთელი დღე მშიერი არ გამამაქცი აქა. ეხლავე. ეს უნებუსო, ეს. აი, კოლა, იცოდე. რა არისო? ამერიკანოა. ამერიკანო კი არა, კვერცხი უნდა იყოს სოფლისა, გენაცვალე. ქათამი კიდე ხორბალზე გაზრდილი. ეხლა ნუ შეიძლება სიმინძეც იყოს, არა უჭავს. მაგრამ ადგილი გვინდა, აბა სად უნდა დავკლათ? რა უნდა დაკლა, ქალო? მე ქათამი, როგორ თუ რა უნდა დავკლა? რა საელაპარაკობ? ხო დაფრთხა ხალხი. ეგ დაკლული უნდა ვიყიდოთ. და მე რანაირად გავიგო, კარგია თუ არა? კურტუმოთი, მარო. კურტუმოთი მარტო მოგელა იგებს, ქალი კარგია თუ არა? შენ მაგაზე არის დარდო, იგეთ ქათამს მოგიტან, არ შეგარცხვენს. კარგი ხო? აი, კონვეიერებით უნდა ავაწყო აქაურობა. მტკვარი გაჩერდეს შეიძლება, მაგრამ ჩვენ არ გავჩერდებით მზია. ერთი კაი დამხმარე დამჭირდება ინგრედიენტებისთვის, ერთი დამჭირდება პროდუქტების განაწილებისთვის, ერთი დამჭირდება ხორცის კარგი დაჭრა რო იცოდეს და მწვანილისა და ერთი კიდე სუქვაბთან რო იდგე. რას ამბობ, ქალო? რათ გინდა ამდენი დამხმარე? აბა შენ ხელფას რიღას თვინ გიხდი, ჰა? რიღას თვი? საიდუმლო რეცეპტის ცოდნაში მზიავ. ტელევიზორში მაინც არ გინახია? სხვები ამზადებენ და შეფები კიდე ისინჯავენ. ხო, კაი, აი ერთი იყოს. ცოტას მეც ვიმუშავებ. არა რა. აი ეგრე მარტო უნდა ვიყო. აძინოჩკაში შეგდებულივითა. ესა ციხეშიც არ უკადრებიათ ჩემთვისა. 1 საათი დარჩი მარტო და აწუწუნდი. მამე რაღა თქვა. უიმე გოგი, არ გამომიძახნი ხარ და მოხვედი, მოგენატრე. რომ ამანატრებოდი, წაგიყვანდი აქამდე. სად წამიყვანდი, კაცო? სად? სადა და ატაში. კარგი რა, ღმერთი არ გაგიწყრეს, მაგასა ხშირად იმეორებ. მე აქა ოჯახსა ვჭირდები. გეტყობა როგორც არ სჭირდები, დაგტოვეს მარტო. ვეღარ მიჭირავს ბესი და სტოსი ამ სახლში. აი ყველა გამექცა. მესაც შემიძლიან კაცო საჭმელების კეთება და დალაგება. მიხარ რომ უარ, შენ არ უნდა გაუკეთო საჭმელი. მეტი საქმე არა მაქვს იაროს მშიერმა იოსკას ცხენივითა. აბა სხვანაირად როგორ გინდა? მე ხო კარგად მახვედრები სადილსა. ეს შენ გეგონა რომ გახვედრებდი. სანამ მარო წამაიზრდებოდა, მანამდე მაყვალას ვაკეთებინებდი ჩვენს მეზობელსა. უყურე შენა. ხო ხარ ღირსი გამოგაქანო აქეთა. რაო? კიდევა. კარგი გაჩუნდი, წადი ახლა მომშორდი აქედან, ხო? კარგი, წავალ. შენი წუწუნი არ გავიგო იცოდე. არ წაიღო წვინი. მოვენატრი აშკარათა. აბა, მარას გამომეცხადა, შორი გზიდან სათფოსველი სხვა მოდის და ის კი არა. უყურე როგორ ამშობიარები ჭკუით იყურებ, აი. ხო. გეგონება იმაყუთ ჩემი წაღებო. აბა, მართალი ვარ და იმიტომა. ამას შეხედე? შენ შემისა, შენა ნივისგანო მარტო ჩონჩხი დამიტოვე. ეგაში მაგაშიც მართალი ხარ? მაგაში არა ვარ მართალი, მაგრამ იმ ფული მე არ ამიგია. კალკულატორი რომ წაიღე შენ ჩემგან და 2 საათში მომიტანე? სად არის ის? ხო, დამავიწყდა, აგერა ნანულა მოგცემს მაგას. ჯოგერ თამაშობდი და ზეპირათა ვერ დავიმახსოვრე და წამოვიგე. ის შენ რას გეტყვი იცი? აი მომა ეხლა ბატონი ვახო და მე ვიყი შენ ყველაფერს მერე. ოიმე. აი მოვიდა. აი შავმუ. აი გამარჯობათ. გამარჯობათ. ამას შეხედეთ რა. აბა? როგორი მართალი თვალებით იყურები ბიჭო. მართალი ვარ და იმიტომა. მართალი კი არა? რათარია? გამამხედე აქეთ. ბიჭო. შენ როგორ გაბედი და როგორ მოკიდე ოფშიაკის ფულს ხელი? აბა, მე უტყარი აბა, როგორ გაბედი და მოკიდე ოფშიაკი ფულსა ხელი? ოფშიაკი არა, ოფშიაკი. ო, ოფშიაკისა. ოფშიაკი მეთქი ბიჭო. რაც არის მაღუდი, რაც წაიღე შევინიშვილო შენ. ხო? ბიჭო, იცი შენ რას გიზავენ მაგის გამო? იცი ბოსი როგორ დაგსჭირის? უტყარი. დედა. ვირთხებით სავსე ბნელ სარდაფში გამოკეტავს. არც გაჭმევს, არც გასმევს და სულს ამოხდის წამებით, სანამ არ იტყვის სად წაიღე ის ფული. ეგრეა, ხო, ეგე. კაი, გეშენა რას გიზავს ბოსი? ეგე ის რო არის? ე თათა თუთაშხია რო არის, ჯო და კაცში რო ჩაისვამს იმეებსა. მოკლედ მე ჯიგარი, ეგე ურეკავს კიდეც. აიმე, ისა რა ქვია? ერთი ფრიად ლოგიკური კითხვა გამიჩნდა თქვენთანა. მოусვენოთ. ხო, თქვენ და ბიჭო დრაკული კაცო, გეუბნები დავივიცე და მივიდე და კაცური სიტყვა ვი არ მიგებე კი. კაი ხო, ბოლოზე ვიხუმრე, ო, რა იყო? არ კოლო შედაშვილი არ მესვლა. არ გინდა, მაინც ჩვენიანია, იო. აიმე, გამის. გაცეული ყოფილა ეს ჩემი გადანგარებული, არაფერი გადაგდო ება. ეხლა რა უყოთ ამას? რა უყოთ რა ვიცი, აბა თუ აუცილებელი არ არის, არ მოკლათ რა. რას ქვია მოკლანთ? ეგრე სად არის, ჰა? მამინდომეს აქა. ნუ. ნუ ეხლა არის ხანები ჩარევა, მაინც არ შეიძლება, იქ ეკითები? აა, ხელი. ო. რა ხდება? რეკავს. ბოსი რეკავს. ოიმე. არა მოიყოთ, არა. ისმენთ ბოს. რა? დიახ. აუცილებლად ციურისო? ოიმე. და კაფეა ეგეთი. კი ბატონო, ჩემები დადიან მან? რა მართლა? კარგი ჩიხით მართ ეხლა. ჩიხით. რა დიახ. ბახმელია კი ბატონო, აუცილებლად. როგორც კი გავთიშავთ, მაშინვე. ვის გათიშავთ კაცო? გათიშოს, ჯერ გათიშოს. დავახვიეთ ეხლა აქედან. ქალაგურად ჩაიცვით ეხლა გაიზმანეთ. ხო, მაგრამ რა ვიზამთ? ბოსი გველოდება ისე ვისინი არა? ხო. ბოსი გველოდება ციურისოშიო. ხო, კაფე ციურისო. ხო, კაფე, ხო. ოიმე. ხო და ეხლა მეც გავალ. მანქანაში მაქვს ჩემი კოსტუმი და ჩავეცმე. კარგად ჩაიცვით იცოდე. ხო. რავი რაც ამა აქვს. რაცა გაქვს არა, ჩაიცვი ქალაქურად. ჩაიცვეს კაცო, ხო? მარიამ, ერთი წუთი წამოდი. ხო, აბა. რა ხდება? გოგო, მაიხედე აქეთ. მე ხო მარკეტინგის მიმართულებითაც ვზრუნავ და ერთი კარგი რეკლამა უნდა გადავიღოთ შენ ჩიხირთმაზე. გადავიღოთ მე რა პრობლემაა? დაიცა გოგო, ტექსტი არ დავწეროთ. რა ტექსტი გვინდა გოგო? ჩიხითმა მე ვაკეთებ და ის აღარ ვიცი რა უნდა ვთქვა. მიდი ჩართე კამერა შენ. ხო, ჩემი ყოჩაღი, მოდი აქ დადექი. აბა, აქა? ესე? ხო. ცოტა, ასე. ზათა ხარ? მოგესალმებით ხალხო. თუ მსოფლიოში საუკეთესო ჩიხითმა გინდათ რომ მიირთვათ, უნდა მოიბრძანდეთ კაფე ციურისოში, არტურ ლაისტის 4-ში. აქა ხარისხი ფასზე მაღალია. ხო ეგრეა გო, ხო არაფერი არ დავიმეტები? ხო. ეხლა ტყუილად არ დამელაპარაკო შენი ჭირი, მე მაინც არ გეტყვით რომ საიდუმლოება ვაშლის ძმარში არის. უი, მე წამამცდა გო. აბა ეხლა მე მიხო ვინმე დამაძმარებინებს ერთი სიტყვით გელოდებით დედა მუდრიანად ციურისოში. აბა კარგი იყო ხო? მაგარი ხარ მარო რა. ის რეცეპტიც ვითომ რო წამოგცდა, ეგეც კარგი მარკეტინგული ხრიკია. ხო, მართლა, არა და მართლა წამამცდა გო. დაიყო ამოჭრა. არა გო, რამ დამაჭრა, იყო ერთი რა საიდუმლო ეგ არის. ვაიმე ხახვი მიგეწვა. შენ რა გითხარი კოლა რა? აი ამ ტასაც ვერ რო ჩავიცვიდი, მაგაი წარმოვიდგენდი. ეხლა სახლში უნდა ვიყო წამოკოტრიალებული და შვილი ვეფერებოდე ნაცვალოს პაპა მაგას. რა ეს კაცო საქმე ვერ გავიგე, ჩემი ბრალი არ არის კაცო, ა? მართალია ეს კაცი. მართალი. შენი ბრალია ყველაფერი. ეხლა იცი რას ფიქრობ? ბიჭო, ეს ვერ გაბედავდა იმ ფულის აღებას. კოლა, შენ 100% შეკრული ხარ ვიღაცეებთან, ხო ეგრეა? ბიჭო, შემამხედეთ კაცო, ვინ ჩამიკრამდა მე, აბა? ვახოს ვინაცვალი მე ერთადერთი სიმართლე ხარ რაშიდაც ამას ვეთანხმები ხო მისა კი ნამდვილად ამას ვინენდობა ეხლა შენ რა ქენი მაგითა შამაქე თუ მეორე შეგაქე ბატონი შეგაქე აბა რას ვიწავ იმიტომ ვიყვარ ხარ მაგრათა ხო ჩემი ძმა ხარ საით გიდგა მანქანა აგერ წავედით ეხლა დროზე წავედით ხო არ დავაგვიანო თორე მიდი ხო მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენმა რეკლამამ ასე კარგად იმუშავა და დღეს ყველას აგერ ჩვენთან კაფე-ბარ ციურისოში გხედავთ. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მარიამის მომზადებული ჩიღირთმა ძალიან მოგეწონებათ. მინდა გაგაცნოთ ჩვენი შეფმზარეული ქალბატონი მარიამი. გთხოვთ მივესალმოთ. მოგესალმებით ყველა დედა ბუდრიანად. ქალაქურა და ქალო ესა თბილისია. ხო, ისა. საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ჩემი მომზადებული ბოდიში მომითხოვია და ჩიხირთმა ყველას ძალიან მოგეწონებათ. შეგერგოთ. მართლა რა გემრიელია, რა ქვია ამ კაფეს? ციურისო. კარგია, პახმელიაზე გამოსასვლელი. რა გემრიელია რა ბავშვებო? კი, მაგარია. ისეთი გემრიელია მთელი თბილისი აქ ის. ზია, ისეთი ბედნიერი ვარ, რომ მგონია რომ ეხლა დავიბადე, გო. გოგო, ეს მაროს ჩიხირთმა ცოტა სოფლურად ხო არ აშღერს? მარიკუნას ჩიხირთმა ხო არ ჩავწეროთ, ჰა? რა მარიკუნა? ეხლა შენ ძალიან უმაინდო მე. ეგ არ შესწერვე მანდ მენიუში. მიხომ არ ანახოს თორე გვაგინებს მოთქმით. ხო, კარგი, კარგი. დაიცე. ალო. ხო, მიხო. მიხო? ესე ერთ საათში ალბათ აღარავინ აღარ იქნება და მოდით, ხო, დაგსვამთ. ხო, ისე დაგსვამთ, რომ ვერავინ ვერ მოგისმენთ, კაცო. კარგი, ხო, კარგი. რა ჯანდაბა უნდა? რა ვიცი, მოვალთო და დამსვიო და რაღაცა გვაქვს ალაპარაკო. მეხიდე ეცეთ. ჯანდაბას, ჯანდაბა. რა მინდოდა რა. აფსუს კოლმეურნეობის თავმჯდომარის ნათლულო ეთერ. აი ეგრე მარტო უნდა ვიყო, ჰა? აი ამ სიბერეში მომხედავი არავინ არ უნდა მყავდეს. აფსუს. გოგია მაინც იყოს და მიყურებდეს როგორ ავწვალობ, კაცო, როგორ რა დღეში რა. რა გოგო შენა საქმე. საკულს არ მიმზადებ და შენ თვითონ საჭმელი გაიკეთო, იმაზე წუწუნებ? უიმე, რა იყო კაცო? რა კურს მიგდებ და დამდებ, ჰა? დამანებე რა თავი, ხო? არ მინდა შენი არაფერი. აი ანგელინა, ისეთ რობიოს და კორკოტს მიმზადებ შაბათობითა. ვინ ანგელინა? მაროს გეოგრაფიის მასწავლებელი? ხო, ეგა. ეგ ხო მოკვდა კაცო. ხო, აქ ამყავს. მანდაც არის შენსას არა, შენ ამოწყდი შენა. აბა შენ არ მოდიხარ და გოგო ეთერ. რა მაგის პასუხია და მიხუა ცუდ დღეში. ეხლა ეგ მადარდე კიდე. მარტო მიხუ არა. ეთოს გოგიტაცა. მე ხი გიდასცემია, მერე მე რა ვქნა. ეთოს უთხარი, სახლში ყავდეთ, არ გაუშვა მაგათთან ერთად ხო. არ უშვებს ეთო ისედაცა. ნუ გეშინია ეგა ჩემზე უარესი გახდა. წავედი რა. რა უკაცო რა ხდება? მითხარი ეხლა. ვიც გადაუარო ტყვიებითა ცისარტყელასავითა. ხარება ხარ შეკარგ რა. წადი ხო, წადი. ჯანდაბაშიც წასულ ხარ რა. ხო და ფრთხილად იყოს მიხოს გადაიცი. გოგი, შენი შესანდობარი იყოს გენაცვალე. სადაა კაცო ამდენი ხანია? სად არის? ეს ვინ გამოაგზავნეს? ყურადღებით იყავით ყურადღებით. გამარჯობა. მარტო ხარ? მარტო. ბოსი? ვითომ არ იცი რომ ასეთ საქმეებზე მე მაგზავნიან. კი ბატონო. მოკლედ. ძალიან კმაყოფილები ვართ თქვენით. ძალიან კარგად გაართვით საქმის თავი, როგორც ციხეში ისე გარეთ. ამიტომ ახლა მეტად საპასუხისმგებლო საქმეს გავანებთ. ადამიანებს შეხვდებით, ამ кейს გაუცვლით, ლოკაციას გზაში მოგაწევთ. კროკოდილი გოჟაა ესა. არა ბიჭო, შეიძლება ეს შეიძლება. ეყოფათ. ურო არა. ვინმე. რა ამბავია ბიჭო? ისინი დაგჭირდებათ. ასო უმბროზო ჯარი მეორე არ მისროლია რაში უნდა დამჭირდეს ეს ის ჟანრის კანონია. ხო თუ ჟანრის არის ხო იყვი რა. ვაიმე მზია დარჩი უჩებოდ მე მგონი შენ. ისა რა ქვია? აქედან ყველა უნდა წავიდეთ. მე რო დავრჩე. რამე პრობლემა გაქვს ბიჭო? არა კაცო, ტყეტერფიანი ვარ. ეგრე იყო ხო? კარებში რო ურტყა და ბალღობაში ბურთსა მეზობლის ბაღთან შეგნებდა ხოლმე. წადით. წადით. ოიცა, აი ეს აიღე შენ. ეს შენ ჩაიდე. ეს მიეცი იმას. თუ გინდა დაიტოვე არ ვიცი. მას მე ავიღებ. მოკლედ ხო წავედი. ო, მივდივარ. მაგარი რამეა ეს. ისე თქვენი ფული ისევ სეიფშია. რა? ო, გვაინტერესებდა ერთმანეთს დაჭამდით თუ არა ფულის გამო. ოჩა. ეგრეა. რაც სამაგრები ვართ, კახელები ვართ. აი ისა რა. მეგრელები ხო პატიცემულო მეგრელები. მოდით რა. და დავედით რა. მივდივართ და მივდივარ. მომძლევა ხარ ყველაფერს გავაკეთებ. მოგე, ტაქსი ვიღებში. კიდე დავიდით. რა მაგარია. მაგარი რამია, ბიჭო, რა მაგარი რამია. ეს ხო მოკლავს ვითომა. кейსებს ვცვლით, მერე მე ვესვრი ფეხებში, მაგენი უეჭველი გეიქცევიან, კაროჩე. ვაიმე, ნანულა, სად მინდა? ნანულა სად თბილისში მინდა მე? ვაიმე, შენი შვილი მარტინის მინდა გიორგი ეხლა რა. გეყოფა მეთქი ბიჭოც გადავედით. მიხო და მარო. ხომ ხართ? მშვიდობით, ა? თუმცა თქვენთან არეულობას და გუგურებას რა უნდა აფელ ამას ქალბატონებთან. რა ისუნთ მე ბიჭო? გულღრა არ მიგემართო. აგიშენდა ოჯახი. რა კაი რამე გამახსენე. ჩვენო რა არის მზად? თუ რამე გვასიამოვნებ, ძალიან მადლობელი დაგრჩებით, არა მოგე? კი, დამბილა. ისე ეწყო ამათ ინტელექტის შემოტევები. ბიჭო, მიხოთელავს კი.